ქუთაისის სახვითი ხელოვნების გალერეაში ოზურგეთის გალერეის დირექტორის და მხატვრის ავთანდილ თავადგილაძის ნაშრომების რიგით მესამე პერსონალური გამოფენა მოეწყო. პროექტის ოზურგეთი ქუთაისის და ქუთაისი ოზურგეთის კულტურული ურთიერთობების ფარგლებში საზოგადოებამ საგამოფენო სივრცეში ავთანდილ თავადგილაძის 1978 წლიდან 2011 წლამდე შესრულებული 83 ნამუშევარი ხილა. სხვადასხვა პერიოდში შესრულებული ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები განწყობის სულიერი მდგომარეობის შესაბამისად ზეთში, აკვარელში და გუაშში იყო შესრულებული. მოწვეულ სტუმრებს ქუთაისის გალერეის დირექტორმა ელისო ჩიკვაძემ მიმართა. პერსონალურ გამოფენას ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე, ოზურგეთის კულტურის სამსახურის და საკრებულოს წარმომადგენლები, ასევე მხატვართა კავშირის თავმჯდომარე გიორგი კიკვაძე, მხატვარი გია ბუღაძე და დავით შალიკაშვილი დაესწრნენ. უცნაური შეკითხვები მაქვს. ავიღილად 23 წელია გამოფენისთვის, 23 წელია აქტიურად ვამატებ სახელმწიფო გალერეაში და აი ამ შემთხვევაში ნამდვილად სხვა ამპლუაში ვარ და რაღაც უცნაურად დავინახე ჩემი თავი, უმეტეს ასეთ მნიშვნელოვან სიტუაციაში, მნიშვნელოვან ასეთი შეჯიბრების გვერდში, ცოტა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის მხატვრობის ის რაც ხდება ხეში. მან ზღვარიც წაშალა, ამიტომ ფერწერასა და გრაფიკას შორის ეს არის ზოგადად მხატვრობა, ხელოვანის ხედვა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის აი დაუსრულებელი ძიების სურვილით გამზღარი ხელოვნება და მე ძალიან მიყვარს ხელოვნება და ძალიან დიდ პატივს. მადლობა.